2020 წელი COVID პანდემიის ფონზე ქვეყანაში ინფრასტრუქტურის განვითარებაზე პირველ ეტაპზე შეფერხება მოხდა, თუმცა გახსნებთან ერთად გვიდასტურებენ, რომ ყველა პროექტი, რომელიც სახელმწიფო თუ დონორი პარტნიორების დაფინანსებით წლის დასაწყისიდან იყო დაგეგმილი, სრული მასშტაბებით ხორციელდება და შეფერხებები მინიმალურია, მინიმუმამდე იქნება დაყვანილი. პროექტები, რომელიც წელს უნდა დასრულებულიყო და შეიძლება სტატუსი შეეცვალოს და გარდამავალი გახდეს, მინიმალურია. სკოლებისა და ბაღების, ამბულატორიების მშენებლობა, 24 საათიანი წყალმომარაგების უზრუნველყოფა და შიდა ტურიზმის ფარგლებში მზადება კურორტებზე. ილია ბეგიაშვილი, ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილე, შემოგვიერთდება უკვე პირდაპირ ეთერში სტუდიაში. მოგესალმებით, ბატონო ილია, დიდი მადლობა, დრო რომ დაგვითმეთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. სამი მიმართულებით გსურს ძალიან მოკლედ კონკრეტულად ფაქტიურად ბლიც ინტერვიუს ჩატარება. ეს არის სკოლების საბავშვო ბაღების მშენებლობა, რეაბილიტაციის პროცესი. როგორ ხვდებით სეზონს, ასევე საკურორტო სამზადისი და რა თქმა უნდა მთლიანად პროცესი ინფრასტრუქტურის განვითარების, რამდენად შეფერხებით მიმდინარეობდა, რამდენად აკრიფა ტემპი შემდგომში სამუშაოებმა? დავიწყოთ სკოლებიდან პირველ რიგში, რამდენად მზადაა სასწავლო წლისათვის სკოლები და საბავშვო ბაღები? ძალიან ბევრი მიმართულებით ახალი სკოლა შენდებოდა, იყო სარეაბილიტაციო პროექტები ჩაშვებული, თუმცა სადაც მინიმალური რემონტი მაინც ტარდებოდა, აქ პირველი მოთხოვნა იყო სველი წერტილების მზადება. რამდენად მზადა სასწავლო წლისათვის საჯარო დაწესებულებები, სასწავლო საჯარო დაწესებულები? კეთილი, მართლაც საჯარო სკოლები და ბაღები თვითონ ეს ძალიან დიდი სეგმენტია, იმავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტია, მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც რეალურად COVID ინფექციამ ჩვენ გვაჩვენა, რომ აბსოლუტურად სხვა მიდგომებია საჭირო, სხვანაირი პროტოკოლია შესამუშავებელი და ასე შემდეგ. მე ვინა ცოტა ეს წინა ისტორიით დავიწყო, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ წინა შეხვედრებზეც რამოდენიმეჯერ აღვნიშნე, რომ არსებობს რამოდენიმე მიმართულება, როგორც ხდება თქვა ამ სკოლების თუ ბაღების შენობების რეაბილიტაცია, შენებლობა და ასე შემდეგ. ჩვენს უწყებაში არის ეგრეთ წოდებული მუნიციპალური განვითარების ფონდი, რომელიც არის დაკავებული ახალი სკოლებისა და ბაღების მშენებლობით და სკოლების სრულ მომცავ რეაბილიტაციით, და ასევე გვაქვს კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც 2019 წლიდან მუშაობს. ეს არის მცირე სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც 2019 წლიდან გადაიბარა მუნიციპალიტეტებმა და თვლიო წარმატებით ამხორციელებს. ყოველწლიურად ამ მიმართულებაში, რაც ქვია ეს მცირე სარეაბილიტაციო სამუშაოები, ხარჯება დაახლოებით 40 მილიონი ლარი 57 მუნიციპალიტეტში და შარშან ჩვენ დაახლოებით 700 პროექტი ისე კი განვახორციელეთ, აქედან 300-ზე მეტი ეს იყო ზუსტად სველი წერტილები, ერთ-ერთი დიდ პრიორიტეტი შემოვიდა შარშან. და პრინციპში ასე მივდიოდით წელსაც, ვემზადებოდით სტანდარტულად ამ სამუშაოებისთვის და პრაქტიკულად იანვარ-თებერვალში ყველა პროექტი უკვე შეძენილი იყო, ანუ ზოგიერთ, ანუ რეალურად მუნიციპალიტეტებს აქვს თავისი ლიმიტები. ლიმიტის ფარგლებში ზოგი აშენებდა სულ წერტილს, ზოგი აკეთებდა რა ვიცი სახურავს, სპორტულ მოედანს და ასე შემდეგ. თავის ლიმიტის ფარგლებში. შესაბამისად, თქვენ დავაზუსტოთ, ლიმიტზე გადაჭარბება შეუძლია ამ შემთხვევაში ჩაერევა სახელმწიფო, როცა აუცილებელია სა ლიმიტის ფარგლებში დაგეგმილ სამუშაოებთან ერთად გარკვეული ზედმეტი ხარჯების გაწევა. ამ შემთხვევაში არსებობს ერთი გზა, როდესაც შეუძლია უკვე თანადაფინანსებით შემოვიდეს, ანუ საკუთარი ბიუჯეტიდან გაზარდოს თანადაფინანსების წილი და ის სამუშაოები დაასრულოს, რომელიც მისთვის აქტუალურია და მნიშვნელოვანია. მე რატომ აღნიშნავ ეს იანვარ-თებერვალში, მოგეხსენება თებერვლის ბოლოს აბსოლუტურად სხვა რეალობა დაგვიდგა 26 თებერვლიდან, შემდეგ ეს სიტუაცია უფრო და უფრო დამძიმდა, არა მარტო საქართველოში, მთლიანად მსოფლიოში. და სადღაც 21 მარტი იყო თუ არ ვცდები, როდესაც საგანგებოც გამოცხადდა, რეალურად გაჩერდა ყველაფერი და ასე შემდეგ. თუმცა მიუხედავად ამისა, აქტიურად მუშაობდა როგორც საბჭო, ასევე მუშაობდა შტაბი, მუშაობდა ჯანდაცვა, მუშაობდა ეს სხვა სტრუქტურები, რომლებმაც წინ და წინ გათვალეს, რომ შესაბამისად საჭირო იყო ახალი პროტოკოლის შექმნა იმისთვის, რომ ჩვენ უკვე სხვა პრიორიტეტებისთვის მიგვექცია ყურადღება. აქედან გამომდინარე იყო ესეთი გადაწყვეტილება მიღებული და მე ვთვლი აბსოლუტურად სწორი იყო, გავაუქმეთ ყველა ლიმიტი და უბრალოდ მთლიანი ეს თანხები მიემართა სველი წერტილების საჭიროებას. ანუ იქ სადაც შეიძლება ჩვენ გავაკეთებინა სპორტული მოედანი, ჩავთვალეთ, რომ ეს დღეს აქტუალური არ არის, მთლიანი 40 მილიონი, ანუ პრაქტიკულად ახლიდან გადანაწილდა. რამაც გამოიწვია ბუნებრივია პროექტების ცვლილება, ახალი პროექტების შესყიდვა და ასე შემდეგ. თვითონ კომპანიებიც, რომლებიც პროექტებზე მუშაობდნენ, რაღაც პერიოდი შეჩერებული იყო, მაგრამ ნუ ასე თუ ისე ჩვენ დაახლოებით მაისის თვეში პრაქტიკულად დავიწყეთ უკვე ამ სველი წერტილების სამუშაოების განხორციელება, რომ სექტემბრისთვის მოგესწრო.
მინდა რამოდენიმე ციფრი მოვიყვანო, რომ მასშტაბი ვნახოთ, ეს ჯამში ჩვენ გვაქვს დაახლოებით 1914 სკოლა არა, ეს უბრალოდ შენობა, შეიძლება ორი კორპუსი იდგეს და ჩვენ როგორც შენობას აღვიქვავთ 1914. აქედან ბოლო წლების განმავლობაში დაახლოებით 900 ასეთ სველი წერტილები აბსოლუტურად მოწესრიგებული იყო. ხოლო დანარჩენ სამუშაოებში ჩართული იყო როგორც მუნიციპალიტეტები, და მოგახსენეთ რომ ჩართული იყო MGF და ასე შემდეგ. რაც შეეხება მუნიციპალიტეტების ნაწილს, რამოდენიმე გადაცემა იყო ამ დღეებში, ცოტა ისეთი ჩემთვის გაუგებარი ნეგატივი მოდიოდა ამ გადაცემებიდან, თითქოს არაფერი არ არის მზად, სკოლები არის სველი წერტილების გარეშე. მინდა რომ ძალიან კარგად ჩვენმა მაყურებელმა, მეთუმეტეს ჩვენი მაყურებელი მშობლები არიან ბავშვების, რომლებიც ხვალ 15 სექტემბერს თუ სკოლაში უნდა მივიდნენ. დღეის მდგომარეობით მე შემიძლია განვაცხადო, რომ პრაქტიკულად სამუშაოები მიდიოდა 701 ობიექტზე, 701 ობიექტიდან 511 ობიექტი 15 სექტემბრისთვის დასრულებული იქნა სველი წერტილების გულისხმობთ მე აქ, ხოლო დარჩენილი 179 ასე ვთქვათ იმაზე, რა ქვია, ობიექტზე დღესაც მიმდინარეობს სამუშაოები. აი ესეთი სამუშაოები აჩვენეს, ვითომ არ მთავრდებოდა, მაგრამ აქ მინდა ერთი მომენტი გავათვითნობიეროთ, რომ 179-ვე ამ ობიექტს გააჩნია თავისი ძველად არსებული სველი წერტილი, რომელიც მოწესრიგებულია. უბრალოდ ახალი სტანდარტებიდან გამომდინარე, ჩვენ შევქმნით ახალი სველი წერტილები, რომლებიც შევიტანეთ შენობებში, ან მიუაშენეთ შენობებს. ანუ დღეს თუ სადღაც მიმდინარეობს, ანუ არსებობს, მაგრამ მაქსიმალური სტანდარტის დასაკმაყოფილებლად საჭიროა, კი. აი ეს არის მთელი, ანუ მოდი ესე ვთქვათ, ეს 700 ობიექტი, სადაც სამუშაოები უნდა განხორციელებული იყოს წლის განმავლობაში ახალი გეგმის მიხედვით. ეს არის პლუს იმ 900-ზე, რომელიც 1900 რაღაც ობიექტიდან გაკეთებული. ანუ რეალურად ჩვენ 1900 ობიექტს ფარავთ. უბრალოდ ის 179, რომელიც გითხარით, რომ არსებობს სველი წერტილი, შესაბამისი კოსმეტიკით ყველაფერი ყოველ ძველი სველი წერტილი. ამ დროს პარალელურად მიმდინარეობს ახალი მშენებლობა. გამომდინარე იქნება, რომ ჩვენ უფრო ერთი ნაბიჯით, ერთი ლეველით მაღლა ავიტანოთ აი ეს სტანდარტი. ზოგადად ეს სველი წერტილებს რაც შეეხება, ზოგადად სასწავლო წლისათვის წმის განმავლობაში დაგეგმილი იყო ბევრი მშენებლობა, ბევრი საბავშვო ბაღი, სკოლა და ზოგადად მთლიანად მასშტაბური სარეაბილიტაციო პროექტები. რამდენ აი 100-დან რა გეგმაა შესრულებული წმის განმავლობაში, რაც ხო, იმიტომ რომ პანდემიამ შეაჩერა, შეაფერხა, შეიძლება ვადაში გადაწია და აი ეს ფაქტორები რო გავითვალისწინოთ. მინდა შევამოყოთ თქვა მართლა ნამდვილად, ანუ აქ არ არის რაღაცა ფუჭი ანუსა, მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ პრაქტიკულად ორი თვის განმავლობაში ხო, ნუ რაღაც ესეთი პროცესები მიდიოდა, მუნიციპალიტეტებმა გააკეთეს მაქსიმუმი. თუმცა აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ მუნიციპალური განვითარების ფონდი MGF-ი ეგრეთ წოდებული დაგეგმილი ჰქონდა 91 სკოლის სრული რეაბილიტაცია, ანუ პრაქტიკულად კარკასზე დაყვანილი შენობის და 65 ახალი სკოლის მშენებლობა. 65 ახალი სკოლა, ეს დაახლოებით არის 10000 მოწაფეზე გათვლილი სკოლები. ამ 65-დან მიუხედავად თქვენ როგორ ბრძანეთ კოვიდის პრობლემების, წელს 2020 წლის დეკემბრისთვის 40 სკოლა სრულდება. ამ 40 სკოლიდან დაახლოებით 15-13 სკოლა სრულდება აი ახლა სექტემბერში. ანუ ახალ სკოლაში შევლენ. ახალ სკოლაში სექტემბრიდან ბავშვები შევლენ, ან ნაწილ სკოლებში, ეს იქნება დაახლოებით 10-12 სკოლა, ხოლო წლის ბოლომდის ესაა 40 ერთეულზე. 65 იყო დაგეგმილი, 40 სრულდება, სავარაუდოდ 25 გადადის დამავალ წელს. ხო, გადადის, იმიტომ არა რომ ესედაც გადავიდოდა, იმიტომ ეს ხო გეგმა გრაფიკით მინდის ეგ რომ და ეს არა უბრალოდ კოვიდის შეფერხებული, ეს ესე იყო გაწერილი. ასეც იყო გაწერილი და ძალიან მოკლედ მინდა სარეაბილიტაციო პროექტები რამდენად 85 პროექტი, რამდენად 91 პროექტია. სარეაბილიტაციო პროექტები როგორც წესი გრძელდება 6 თვე, 5 თვე, ესაც ძალიან მარტივი პროცესია, რაღაც ანუ შეფერხებები ამ მიმართულებით პრაქტიკულად არ ქონია. ძალიან კარგი. ერთს დავამატებ კიდე, რომ მინდა ვიცოდეთ, რომ სკოლების ნაწილში რა, ვიდრე ბაღებზე რაღაცას გადავალთ, პარალელურად ამ სკოლებში, ყველა ახალ სკოლებში, როგორც სარეაბილიტაციო, ახალი რეაბილიტაცია, ვისაც უტარდება და პლუს ახალი მშენებლობა, აბსოლუტურად თავიდან იხჭურვება ინფრასტრუქტურით ეს სკოლები. ანუ ორეთ აკამდის თუ მაგალითად ორი უწება მონაწილეობდა ამ პროცესებში, როგორც არის ინფრასტრუქტურის სამინისტრო და სიტყვის განათლების სამინისტრო, როგორც პოლიტიკის
Цар Мартвели цел. Жанда цо чаерт. А жанда цо хутави стао чаерт, мана киде кола са интересу и сарис ром. Зале нактура чаерто ше скидови са агенто. Ану ше скидови са агенто, ом шекна рамудени ме атеули тендери, ану консолидире були тендери. Ом тац мохта ше скидова, агурц апаратури сколе бистуис, мохта ше скидова цигне бис, мохта ше скидова тезо барьере бис, ситхе бис, могли талиян ес пакети рад скола ще деба имиштис ро дгес, протоколи смехаду. Ану пандемия мохта исром, ганса потребули курат гебит. Да, рамудени ме... Далия ше и цвала, сасколо инфраструктури смотхоба. Та ახალი გეგმით მუშაობს ხელისუფლება. Მე მინდა რომ ყველა თემაზე მოვასწროთ საუბარი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი რაც იყო და არის და რჩება თუნდაც პანდემიის პერიოდში ეს არის წყალმომარაგება, 24 საათიანი წყალმომარაგება. ძალიან მაინტერესებს ამ მიმართულებით წყალმომარაგება რეგიონებში, სოფლების მოსახლეობის და განსაკუთრებით საინტერესოა შიდა ტურიზმის ფარგლებში, რომელიც ფაქტიურად ერთ-ერთი მაცოცხლებელი ძალა ტურიზმისათვის ზამთრის კურორტებზე რა იქნება. კეთილი. Ერთ წინანდაბი მდვარ იმის თემა რომ დავხუროთ რაც ქვია სველი წერტილების მე დარწმუნებული 1 ოქტომბერს იწყება ბაღებში სველ ნაწილზე გადავდივარ ბაღებში ბაღებში სწავლა და ბუნებრივია მაყურებელს ეკითხოს ექნება რა ხდება ბაღებში ანალოგიურად შეიძლება განვაცხადოთ რომ შენდება 55 ახალი ბაღი და 20 დამთავრდება წელს ამასაც მუნიციპალური განვითარების ფონდი აშენებს და ჯამში ჩვენ გვაქვს 1304 ბაღი ყველგან სველი წერტილი ჩვენს ბავშვებს დახვდება მოწესრიგებული ეს რაც შეეხება ამ ნაწილს. Წყალმომარაგება, წყალმომარაგება ჩვენ ერთ-ერთ შეხვედრის დროს მე ძალიან საინტერესო საუბარი მქონდა. Წყალმომარაგება საკმაოდ მასშტაბური ბოლო ეს ერთი წელია მით უმეტეს ძალიან მასშტაბურ პროექტებს ვახორციელებთ. Თუ ორ ნაწილად რო გაყოთ, ერთი არის ბიუჯეტის ნაწილი და მეორე არის დონორული ნაწილი. დონორული ნაწილი როგორც წესი არის ხოლმე ძალიან მსხვილ თანხებზე საუბარი ორ სამწლიან პროექტებზე, როგორც იყო იგივე ზუგდიდი, ქუთაისი, ჭიათურა და ასე შემდეგ. Და არის კიდე ეგრეთ წოდებული ბიუჯეტური ნაწილი. Ჩვენ ამის წინ მე აღვნიშნე რომ ჩვენ ცოტა მიდგომა შევცვალეთ, შესაბამისად თუ ადრე რამოდენიმე წლის წინ სოფლებში, რასაც ქვია იქ ჩვენ არ შევდიოდით ამ გაერთიანებული წყალმომარაგება როგორც შპს და კომპანია. ჩვენ ხა შევცვალეთ, დავარქვით ეგრეთ წოდებული კლასტერული მიდგომა, ანუ რამოდენიმე დაჯგუფებულად სოფლებს ვიღებ და აი ეგ შევდიოთ. მინდა გითხრათ რომ წელს, აი ახლა ამ მომენტისთვის მხოლოდ ბიუჯეტის ნაწილში დაახლოებით 375 მილიონი ლარის პროექტები მიმდინარეობს და წელს სხვადასხვა სტატუსია, ზოგან უკვე სამუშაოებია დაწყებული, ზოგან ტენდერია გამო, მოკლედ 110 სოფელში შევედით წელს, რაც არის ელექტორალურად დაახლოებით 345000 ბენეფიციარი. აქტიური მოქმედების ზონა 110 სოფელია. ხო, აი ამ მომენტისთვის კი. თუმცა ამის გარდა მიდის სხვა პროექტები, რომელიც დონორული დაფინანსებით, იქ დაახლოებით 2 მილიარდს ცილდება მათი ჯამური ღირებულება, რომელიც გათვლილია მრავალ წელზე. ზოგიერთ შემთხვევაში მიმდინარეობს პროექტები, ზოგიერთ შემთხვევაში ტენდერია, ზოგიერთ შემთხვევაში ხელმოწერის პროცესში ვართ, რომ ეს მემორანდუმები დავდოთ, რომ თანხების და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ასეთი მიდგომა ჩემს აზრით შედატურის ხელშეუწყობს გამომდინარე იქიდან, რომ ეს ყველა სოფლები, ეს ასათივე სოფელი ძალიან საინტერესო ზონებშია განთავსებული, სადაც ჩადიან ძალიან ხშირად ჩვენი მოქალაქეები, აწუფრო ხშირად ჩავლენ და ბუნებრივია წყალმომარაგების პროცესი მათვისაც მნიშვნელოვანია და ადგილობრივი მოსახლეობა. საკურორტო ზონებში ჩვენ ვილაპარაკეთ გუდაურში წყალსაცავი მოეწყო, ვაკურიანი სისტემები სრულდებოდა. ანუ იქიდან გამომდინარე რომ შიდა ტურიზმზე კეთდება უკვე აქცენტი, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ ჩანს პერსპექტივაში ბევრი უცხოელი ვიზიტორი. შეიძლება ზამთრისთვის ეს შეიცვალოს, მაგრამ შიდა ტურიზმისათვის რა ხდება ზამთრის საკურორტო ზონებში ძალიან მოკლედ ესეც რო აღიხსნათ. კეთილი, მოკლედ ჩვენ გვაქვს ორი ალბათ ყველაზე ესეთი პოპულარული კურორტი, როგორიცაა გუდაური და ბაკურიანი, სადაც ჩვენი მოსახლეობა ძალიან აქტიურად ისვენებს ზაფხულში, ზამთარში, თუმცა ზამთარში უფრო აქტიური ხდება გუდაური. შესაბამისად ჩვენ ვახორციელებთ იქ რამოდენიმე პროექტს, რომელიც პრაქტიკულად დამთავრებისკენ არის, ვამთავრებთ. ერთი თქვენს მოგახსენებათ, ეს იყო ტბის პროექტი, რომელიც მომარაგებაც მინდოდა წყლით და მოგძელდებოდა ერთო შალბა დავამთავროთ ის წყალი საკმარისი იქნება იმისთვის, რომ სრულად გავათოვლიანოთ საჭიროების შემთხვევაში გუდაურის სასრიალო ტრასები.
Да, титон гуда урестуис цкале, даматебит чабургилеби шейкфда, даматебит сатавин агабобеби да, практикулат гуда урес рулат икнеба замтри сезонистуис цкал момар рогоц мосахлевус нацелши асеве туризмис мимартулебт. Раче ехо бакурианс, мохсено чашан серьёзные проблемы бихо бакурианше, пеори мизезеби бихо, маграм целс минагит хатро икац рамоделме проектеми мдинареов, сакмаут масштабури проектеби да, эс проектеби чон гвазлеси мисашвалебас ром, чон мовипоит даматебити дебит წყაროები, როგორც ჭაბურღილების მეშვეობით, ასევე არსებული სათავე ნაგებობების რეაბილიტაციის ხარჯზე და ასევე მიმდინარეობს ახლა ამ ეტაპისთვის ალტერნატიული მაგისტრალის გაჭიმვა, რომელსაც 8 კილომეტრიანი მაგისტრალი და პრაქტიკულად 2 კილომეტრი გაქვს დარჩენილი. ეს მაგისტრალი მოგცემს იმის საშუალებას, რომ არსებული წყალმომარაგება სხვადასხვა რეჟიმებში ვამუშაოთ. ანუ არსებული მაგისტრალი რაცა გვაქვს, იქ თვითდენითი პროცესი მიდის, ხოლო ახალი მაგისტრალი მაღალი წნევით შეუძლია გაატაროს ორჯერ მეტი დებიტი მოთხოვნის შემთხვევაში. ანუ, როდესაც მოთხოვა დავალია, თვითდენით იმუშავებს, რაც ეკონომიურიც არის, ხოლო როგორც კი მოთხოვნა გაიზრდება, შესაბამისად მიწოდების საშუალება გვეძლევა. Ანუ მე შემიძლია გითხრათ, რომ დღეის მდგომარეობით ბაკურიანის და გუდაურის ამ დამდეგ სეზონზე არანაირი პრობლემა, არანაირი საშუალება არ ემუქრება. Параллелურად მინდა გითხრათ, რომ მიმდინარეობს სამუშაოები უფრო მასშტაბურ პროექტზე, ჯერ ასე ვთქვათ, სატენდერო დოკუმენტაციის პროცედურები არის. ჩვენ გეგმავთ, რომ ბაკურიანი როგორც ერთ-ერთი განაშენიანება ძალიან აქტიურად მიდის. წელს თუ რაღაცა ყოფნის, შეიძლება 2 წლის მერე, 3 წლის მერე აღარ იყოს. აქედან გამომდინარე, გვაქვს ალტერნატიული პროექტი, რომელიც საკმაოდ დიდი პროექტი იქნება, ალბათ რამოდენიმე წელი დაჭირდება იმისთვის, რომ ეს განვახორციელოთ. ეს არის ტაბაწყურიდან წამოღებული წყალი, ანუ უფრო სხვა მასშტაბზე რეალურად ვაპირებთ, რომ გავიდეთ. ანუ პარალელურად მის ორი თემა. ანუ პერსპექტივაში. პერსპექტივაში, რამოდენიმე წლის პერსპექტივაში, უფრო მასშტაბური. Карги ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯები, იმიტომ რომ საკურორტო ზონები ვითარდება, როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი მშენებლობებია და მომავალ წლებში ნამდვილად დაჭირდება უფრო მეტი რესურსი ამ კურორტების განვითარებას. ძალიან დიდი მადლობა პასუხებისათვის. თქვენთან ყოველთვის მრჩება დაუსმელი კითხვები, სამწუხაროდ საეთერო დრო არ გვაძლევს ამის საშუალებას. მანშას ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილეს საუბრობდა, მაესტრო რეგიონების პირდაპირ ეთერში.